მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. მინდა მოგაწოდოთ ორშაბათი დღის პროგნოზი. თქვენ წინაშია ლენორმანი. ვნახოთ აბა ორშაბათი დღე როგორი იქნება თქვენთვის სხვადასხვა მიმართულებით. პირადი ურთიერთობა, კარიერა, ბიზნესი, ჯანმრთელობა, ხალხთან ურთიერთობა, კომუნიკაცია. ვნახოთ აბა როგორი იქნება. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი ყოველდღიური პროგნოზები, ინფორმაციები. თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ იქნებით შეიარაღებული, ან პირიქით თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით შეიარაღებული და იგივეა რაც გაფრთხილებული. ვნახოთ აბა ზოგადად, ახლა სწრაფი პასუხი მაინტერესებს, ექსპრეს პასუხი ლენორმანისგან. როგორ ხედავს ორშაბათ დღეს თქვენთვის ზოგადად? ინფორმაციის სიზუსტეზე თავს ვერ დავდებ, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა და თქვენ თვითონ მიხვდებით, ვისაც მიესადაგება ესა თუ ის ინფორმაცია. ეს არის საჯარო გაშლა. უფრო ზუსტი ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის დროს. ორშაბათი დღე. მოვითხოვ თქვენს ყურადღებას და მიეპყარეთ ყურადღება აი ამ დასტისკენ. ესე იგი, ზოგადად, როგორი იქნება ორშაბათი დღე თქვენთვის? როგორი იქნება? ზოგადად, სწრაფი პასუხი. ორშაბათი დღე, რომელიც დაკავშირებულია ბედნიერებასთან, კმაყოფილებასთან, სიხარულთან. ეს სწრაფი პასუხი. რაც შეეხება პირად ურთიერთობას, ვნახოთ პირად ურთიერთობაში ტარო გაიშლება სამ ვარიანტად და თქვენ თვითონ ამოირჩიეთ რომელიმე ვარიანტი, პირველი ვარიანტისთვის პირადი ურთიერთობა. პირველი ვარიანტისთვის პირადი ურთიერთობა. შეგახსენებთ, რომ ინფორმაციის და სიზუსტეზე ვერაფერს ვერ გეტყვით, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. უფრო ზუსტი ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს კარტის დროს, როცა თქვენ თვითონ შეგეძლებათ უშუალოდ ტაროსთან შეკითხების დასმა და კონკრეტულად იმ შეკითხვებზე პასუხების მიღება. პირადი ურთიერთობა ორშაბათი დღისთვის. პირადი ურთიერთობა, როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს პირად ურთიერთობას ორშაბათ დღეს? ეს იქნება დიალოგი, შეხვედრა, თუ რაც იქნება. როგორ ხედავს აბა ორშაბათ დღეს თქვენს ურთიერთობას ჩაფიქრებულ პიროვნებასთან? ძალიან კარგი, ძალიან მეგობრული დამოკიდებულება. თუ თქვათ რამის გარკვევა გინდათ, აი სწორედ ხვალ გაირკვევა ყველაფერი, ურთიერთობაც და ყველაფერი. ხვალინდელ დღეს გაირკვევა ეს ურთიერთობა. თუ თქვათ, აი ხო ხედავთ, ნახეთ, აწითლებულია სამივე კარტი და აგრეთვე ძალიან ჯანმრთელი ურთიერთობა, ჯანსაღი, მეგობრული ურთიერთგაგება ყველა დონეზე, შვენიერი ინფორმაცია. შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ და ვიზუალიზაციის პრინციპით მოახდინოთ ჩაღრმავება თითოეული არკანის ინფორმაციაში ვიზუალიზაციის პრინციპით. რა ასოციაციასაც გიქმნით აი ეს არკანები? აი ეს მაგალითად მეგობრობა, მეგობრული ურთიერთობა, კარგი ურთიერთობა, ეს ჯანმრთელობა, ძალიან ისეთი მყარი ურთიერთობა, რომელსაც კარგი მყარი ნიადაგი აქვს და აგრეთვე კარგ ინფორმაციასაც იძლევა აი ეს არკანი და ეს მესამე არკანი, რომელიც რაღაც ახალი
ახალს გაიგებთ რაღაც თქვენ ამ ურთიერთობიდან, რაც ამდენხანს არ იცოდით და ეს იქნება, მოდით ნახოთ აბა რა იქნება ეს. შევეკითხოთ. თუ თავი შევიკავო. კარგით, ეს საჯარო გაშლა, მაინც ეს ხო პერსონალური გაშლა არ არის. შემდეგ პირველი ვარიანტისთვის. პირველი ვარიანტისთვის კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. აბა ვნახოთ ორშაბათი დღის პროგნოზი. ორშაბათი დღის პროგნოზი. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. როგორ ხედავს ორშაბათი დღისთვის ლენორმანი კარიერას, ბიზნესსა, ფინანსების საკითხს? ნახოთ. ძალიან კარგად. აი ნახეთ, ჩვენიერი პასუხია კარიერა, ბიზნესი, ფინანსებში. ფინანსური შემოსავლების, აი სხვადასხვა არხების გახსნა ფინანსური შემოსავლებისთვის. აქაც მყარი ნიადაგი ჩანს თქვენი კარიერისთვის, წარმატება, ბედნიერება და მხოლოდ ბარაქა და მხოლოდ შემოსავალი და აი თქვენი კმაყოფილება აი ამ საქმიდან. ასევე შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ და ვიზუალიზაციის პრინციპით მოახდინოთ ჩახრმავება აი ამ ინფორმაციაში, რომელიც აი ესეთი ინფორმაცია, სადაც არის სიუხვე, ბარაქა, მშვიდობა, წარმატება. თუ ახალ საქმეს წამოიწყებთ, ეს საქმე კარგად წარიმართება, მშვიდობიანად, კარგად, წარმატებულად. შემდეგ ჯანმრთელობა, ვისაც აინტერესებს ჯანმრთელობის საკითხი. ორშაბათ დღეს ვნახოთ აბა ჯანმრთელობის საკითხი. შეიძლება ვიღაცა ექიმთან მიდიოდეს, შეიძლება ვიღაცას რაღაცა დანიშნული აქვს, ეს სამკურნალო რაღაც პროცესი თუ მკურნალობის რაღაცა სეანსი. ვნახოთ როგორ ხედავს ლენორმანი ორშაბათ დღეს თქვენს ჯანმრთელობას. როგორ ხედავს, როგორ ხედავს ორშაბათ დღეს თქვენს ჯანმრთელობას პირველი ვარიანტისთვის? კარმული კარტი ამოვიდა, გამაფრთხილებელი კარტი ამოვიდა ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, ოჯახთან დაკავშირებით. რაღაცა ფულზე შეიძლება ოჯახის წევრი იყოს, შეიძლება ავად ოჯახის წევრი და მოდით ნახოთ ერთ არკანსაც ამოვიღებ, რისი თქმა უნდა აი ამას. ხო, რაღაც ავანტყოფობის რაღაც ინფორმაცია ტრიალებს რაღაც ფუძესთან, ოჯახთან დაკავშირებით. ოჯახში არის რაღაც ავანტყოფობა ტრიალებს. ეს როგორ ხედავს ორშაბათ დღეს პირველი ვარიანტისთვის? ვალენტინი დღე, ორშაბათი დღე. და ბოლოს, რაც გაქვთ ჩაფიქრებული ვალენტინ დღეს, ეს დიალოგი იქნება, ურთიერთობა იქნება, თუ რაც იქნება. ვნახოთ აბა სიტუაცია, ჩანაფიქრი. როგორ ხედავს ჩანაფიქრს ვალენტინ დღეს? როგორ ხედავს ჩანაფიქრს ლენორმანი ვალენტინ დღეს? ჩანაფიქრი, ინფორმაცია ჩანს, კარგი ინფორმაცია და ბედნიერი ინფორმაცია. აი კონკრეტულად იმ საკითხთან დაკავშირებით, რასაც თქვენ ხვალ გეკმავთ. თქვენი კმაყოფილება ჩანს და ბედნიერება. და სხვათა შორის სტაბილური, რაღაცა სტაბილური, რომელიც აი რაღაც გარკვეულწილად თქვენი ცხოვრების ნაწილია, აი ამაზე დამოკიდებული, აი ხვალინდელ სიტუაციაზე, რომელსაც თქვენ გეკმავთ ხვალ. ეს რაც შეეხებოდა პირველ ვარიანტს. ახლა ვნახოთ ჩვენ ორშაბათი დღისთვის მეორე ვარიანტი. ორშაბათი დღის მეორე ვარიანტი. როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს პირად ურთიერთობას ხვალ? მეორე ვარიანტისთვის ინფორმაცია. მეორე ვარიანტისთვის ინფორმაცია. მეორე ვარიანტისთვის ინფორმაცია. მეორე ვარიანტისთვის. მეორე ვარიანტისთვის რაღაც ისეთ ინფორმაცია მამაკაცთან დაკავშირებული, ეს არის პირადი ურთიერთობა. პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით ცოტა რაღაც უკმაყოფილება შეიძლება, ცოტა კამათიც იყოს,
შეიძლება ის იყოს რაღაცა ურთიერთობის დაპაუზება, ან შეიძლება დასრულებაც. შეიძლება დასრულებაც. ყოველ შემთხვევაში რაღაცა და არასასურველი რაღაცა, ცოტა კინკლაობა, ცოტა კამათისნაირი რაღაცა ინფორმაცია. რაღაც შეიძლება სულად შეხვედრა არ იყოს და რაღაც სოციალურ ქსელებში ან მესიჯით ან ზარით იყოს შეტყობინება რაღაც, რომელიც არც ისე სასიამოვნო არ იქნება თქვენთვის. შეგახსენით, რომ ეს არის საჯარო გაშლა და მის ასრულებაზე მაინც გარანტიას ვერ ვიძლევი, იმიტომ რომ ეს არის საჯარო გაშლა. საჯარო. უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად გაშლის, აროს გაშლის დროს. შემდეგ მეორე ვარიანტისთვის კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. მეორე ვარიანტისთვის კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. ორშაბათი დღისთვის, როგორ ხედავს ლენორმანი. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. ორშაბათი დღისთვის პროგნოზი. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. ორშაბათი დღისთვის მეორე ვარიანტი. თქვენ თვითონ მიხვდებით, რომელი ინფორმაციაც მიესადაგება თქვენ სიტუაციას ყველაზე მეტად. აი ეს არის აი ამ მისადაგებას ქვია რეზონირება. ნახოთ. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. მშვენიერი ინფორმაცია ჩემოკარგო მეორე ვარიანტისთვის. ცოტა პრობლემა, რომელიც გადის. აი ეს პრობლემა უდით ერთ კარგანსა წამოვიღებ. ერთ არგანსაც ამოვიღებ, აი მშვენივრად კარგად აბავთ თავს აი ამ პრობლემებს. მეორე ვარიანტის. მესამე ვარიანტი, ისა მეორე ვარიანტი და მესამე თემა, მესამე საკითხი ჯანმრთელობა. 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 ჯანმრთელობა ჩემოკარგო. აქ ჯანმრთელობის რაღაცა ცოტა პრობლემა, არის ამაზე საუბარი და თქვენი ავადმყოფობა თქვენგან გადის, ჩემოკარგო. გადის თქვენგან და თქვენი კმაყოფილება ჩანს ამასთან დაკავშირებით, თუმცა ეხლა გადიხართ რაღაცა მკურნალობას, აი ამასთან დაკავშირებით კმაყოფილება, აი. ჯანმრთელობის საკითხი, მეორე ვარიანტი, სოციუმში თქვენი ურთიერთობა, საზოგადოებასთან კომუნიკაცია. ნახოთ ახლა საზოგადოებასთან თქვენი კომუნიკაცია როგორია. მეორე ვარიანტისთვის. მეორე ვარიანტისთვის. ორშაბათი დღისთვის იშლება ტარო ლენორმანი, საზოგადოებასთან კომუნიკაცია. შვენიერი, ძალიან კარგი ურთიერთგაგება. თქვენ გიყვართ ხალხი, ადამიანები, მათთან ურთიერთობა და ადამიანები თქვენს მიმართ აი ასე პოზიტიურად არიან განწყობილი. და ბოლოს, სიტუაცია, რომელსაც თქვენ გეგმავთ, მეორე ვარიანტისთვის, სიტუაცია, რომელსაც თქვენ გეგმავთ, ორშაბათ დღეს. ორშაბათ დღეს. ესე იგი, სიტუაცია, რომელსაც გეგმავთ თქვენ ორშაბათს. ნახოთ ახლა. როგორ ხედავს ლენორმანი ამ სიტუაციას? გადასარევი, შეხედეთ, ნახეთ. საუცხო ინფორმაცია, სიტუაცია, რომელსაც თქვენ გეგმავთ ორშაბათ დღეს. ბედნიერება, კმაყოფილება, სტაბილურობა, რაც არის დაკავშირებული ოჯახთან. რაც არის დაკავშირებული ფუძესთან. სტაბილური კმაყოფილება, ბედნიერება. დასკრინეთ, შეინახეთ, მოახდინეთ ვიზუალიზაცია, ჩაღრმავება აი ამ ინფორმაციაში. მედიტაციის საშუალებით წარმოიდგინეთ თქვენ თავი აი ამ ბედნიერებაში. რასაც თქვენ ფიქრობთ, რასაც თქვენ გულისხმობთ აი ამ სიტუაციასთან დაკავშირებით. მესამე ვარიანტი და დავასრულოთ ასე. მესამე ვარიანტი. როგორ ხედავს ორშაბათ დღეს თქვენთვის ლენორმანი? როგორ ხედავს ორშაბათ დღეს თქვენთვის ლენორმანი?
ურთიერთობა, პირადი ურთიერთობები. მესამე ვარიანტისთვის თქვენ თვითონ მიხვდებით ვისთანაც ახლოს იქნება ეს ინფორმაცია, ვის სიტუაცია სანაც უფრო მეტად ახლოს იქნება, ესე იგი მასზე რეზონირდება ეს ინფორმაცია. პირადი ურთიერთობა, რომელიც მოითხოვს რაღაცისგან გასუფთავებას, რაღაცისგან რაღაცის მოშორებას. ეს არის დაკავშირებული ფულზესთან, ეს არის დაკავშირებული ურთიერთობასთან, ეს არის დაკავშირებული ოჯახთან. თქვენ უკვე თითქმის წინასწარ იცით ეს როგორც მოხდება ეს სიტუაცია, როგორც განვითარდება ეს სიტუაცია. თქვენ უკვე იცით როგორ უნდა მოიქცეთ აი ამ სიტუაციაში. და იცით რა არის თქვენს აი ამ ჩანაფიქრს, ხო, აი აქ მინდა გითხრათ რომ ხვალ რასაც აპირებთ თქვენ, ხო? თქვენ აპირებთ რაღაც ძალიან ნეგატიურად, ძალიან იცით როგორ აი როგორც ადამიანი რომ მოიქცევა თავის პატიმოყვარეობას რომ წამოწევს წინა პლანზე. გესმით? პატიმოყვარეობით თქვენ კარგს არაფერს არ გააკეთებთ. მოდით მობიერებით, პოზიტივით და მეტი სიყვარულით მოიქეცით, ხო? შეიძლება თქვენი პატიმოყვარეობით უფრო გააბუჟოთ ეს ურთიერთობა. ეს მხოლოდ გამაფრთხილებელი ინფორმაცია გითხარით თქვენ, რასაც მაწვდის დარო. ხვალინდელ დღეს პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით გეუბნებით. ანუ ალბათობა არის, რომ შეიძლება პარტნიორი დაკარგოთ თქვენი უხეშობით ან თქვენი რაღაცა პატიმოყვარეობით. ისე რომ ორშაბათ დღეს თემად იყავით. მშვიდობიანად გაიარეთ ეს დღე. რა შეიძლება პირად ურთიერთობას. ეხლა კარიერა, ბიზნესი, ფინანსები მესამე ვარიანტისთვის. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები მესამე ვარიანტისთვის. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. რაც შეეხება კარიერა, ბიზნეს, ფინანსებს, სიფრთხილით გაიარეთ ყვალინდელი დღე. არა მარტო ყვალინდელი დღე, ეს პროცესი უკვე დაწყებულია. რაღაც ფინანსების გადინება ჩანს, ან და შეიძლება ეს გადინება შეწყვეტა და გადინება შეიძლება ის ერთნაირად ჩანს რაღაცა. თქვენი უკმაყოფილება ჩანს და აქ არის საჭირო თქვენი სწრაფი მოქმედება. რომ რამენაირად შემოატრიალოთ ეს საქმე. თქვენზე უკეთესად ეს არავინ არ იცის. თქვენი ეს საქმიანობა და ფინანსები საჭიროებს თქვენს დახმარებას და ყურადღებით მოქცევას ამ საქმის მიმართ. ეს არის მესამე ვარიანტი. შემდეგ ჯანმრთელობა, მესამე ვარიანტისთვის ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა მესამე ვარიანტისთვის. ნახოთ აბა როგორ გამოიყურება ჯანმრთელობა მესამე ვარიანტისთვის. მესამე ვარიანტისთვის ჯანმრთელობა. ჯანმრთელობის საკითხი. აქ ესეთი რაღაცა თქვენ ზოგადად თქვენი თავი გონიათ ჯანმრთელი. მაგრამ თქვათ მასეც არ არის რაღაცა იმალება, წყალფეშა დინებები ასე ვთქვათ, ასე რაღაცა არის და აი ამ პრობლემას ნუ მოუღუებთ ყურს, ნუ მოარიდებთ თვალს, იმიტომ რომ რაც უფრო გადასდებთ აი ამ საქმეს, მით უფრო გაღმავდება პრობლემა. ამიტომ თუ თქვენ ჯანმრთელობას შეამჩნევთ რაღაცას, აუცილებლად მიაქციეთ დროულად ყურადღება. ეს არის დაკავშირებული ენერგიებთან და სანამ არ გაღრმავებულა ეს რაღაცა პრობლემა, რაც აქ ჩანს მესამე ვარიანტისთვის, დროულად მიაქციეთ ყურადღება თქვენი ჯანმრთელობას, მაგისი თქმა მინდოდა. და დაგვრჩა სოციუმში თქვენი ურთიერთობა და ბოლო შეკითხვაც დაგვრჩა კიდე. სოციუმში თქვენი ურთიერთობა, კომუნიკაცია, ხალხთან ურთიერთობა, ხალხის დამოკიდებულება თქვენს მიმართ. ხალხის დამოკიდებულება თქვენს მიმართ. ნახოთ აბა როგორია ხალხის დამოკიდებულება. რაღაცა ინფორმაციას იგებთ თქვენ ხალხიდან, სოციუმიდან, რაც ძალიან ცუდ ხასიათზე გაყენებთ. რაღაც შეიძლება ითქვას აი რაღაცა უარყოფითი ენერგეტიკული ველი გადადის თითქოს დგას თქვენს თავს.
ზოგადად და აბა ვნახოთ, ვნახოთ ერთი არკანით. ხო, ნუ ეს ჩანს თქვენი დამშვიდება დაწყნარება და პოზიტიური ხასიათი საბოლოოდ. ჩვენივრად კარგად გადაივლით აი ამ, აი რაც მოდის სოციუმიდან, ხალხიდან. რაღაც აი ეს ნეგატიური, რაღაც უარყოფითი. ეს ურთიერთობა თუ ინფორმაცია ხვალინდელ დღეს აი ასეთნაირად ხედავს მესამე ვარიანტისთვის. მაგრამ ეს თქვენ ვერაფერს ვერ დაგაზარალებთ, უფრო სწორად. შეიძლება თქოს თქვენ არც გეხებათ, უბრალოდ რაღაც ინფორმაციულად ცოტა რაღაც ისეთი სიმძიმე ჩანს, სიმძიმე. და ბოლო სიტუაცია, რასაც თქვენ გეგმავთ დღევანდელ დღეს, ორ შაბათ დღეს, რასაც გეგმავთ, ნახოთ აბა როგორ ხედავს ლენორმანი, როგორ ხედავს დღევანდელ დღეს იმ სიტუაციას. ეს დიალოგი იქნება, შეხვედრად იქნება თუ რაც იქნება, როგორ ხედავს ლენორმანი დღევანდელ დღეს, აი ამ სიტუაციას, როგორ ჩაივლის, დიალოგი, შეხვედრა იქნება თუ რაც იქნება. შენივრად კარგად სტაბილურობა ჩანს, ჰარმონიზაცია ჩანს და ჯერ წინასწარ ბოლომდე არ იცით თქვენ ეს სიტუაცია რას მოგიტანთ და ვნახოთ აბა გაუხსნელი ინფორმაცია და ვნახოთ ეს ინფორმაცია როგორი იქნება. როგორი იქნება? ეს ინფორმაცია ჩანს აი ასეთი, რომ ესე იგი თქვენგან რაღაცა მიდის. რაღაცა ან ვიღაცა მიდის, მაგრამ არა მგონია რომ ვიღაცა მიდიოდეს, რამდენადაც ეს არის დაკავშირებული ეგრძნობებთან და თანაც კარგ გრძნობებთან. ამიტომ ესე იგი თქვენი ურთიერთობა როგორც ჩანს გამოდის აი ამ რაღაცა უარყოფითი ველიდან და რაღაც ახალი ეტაპი იწყება. ახალი ეტაპი იწყება, ჩემო კარგო, ინფორმაციას იგებთ თქვენ ხვალ აი ამ სიტუაციასთან ერთად. რასაც თქვენ გეგმავთ, რაღაცა ინფორმაციას იგებთ და ეს ინფორმაცია იქნება თქვენთვის გამაფრთხილებელი და დამაფიქრებელი. დამაფიქრებელი. არც ცუდი და არც კარგი. გესმით? უბრალოდ აი თქვენია რა, თქვენი საქმეა, თქვენ გეხებათ ეს. ეს იყო მესამე ვარიანტი. აი ზოგადად აი ასე დაინახა ლენორმანმა დღე ორ შაბათი დღე თქვენთვის. ორ შაბათი დღე თქვენთვის. ლენორმანი გაიშალა სამ ვარიანტად და მოგაწოდეთ სამ ვარიანტად აი ეს ინფორმაცია, ანუ პროგნოზი. ამ პროგნოზით თქვენ იქნებით შეიარაღებული და ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ იქნებით გაფრთხილებული ან პირიქით. გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. აი ასეთნაირად შემოკარგებო. ესეთი ინფორმაციები მოგაწოდა და ესეთი პროგნოზი ლენორმანმა. ასეთნაირად ორ შაბათი დღის პროგნოზი მოგაწოდეთ, მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა. გამოხატეთ მადლიერება ვიდეოს ქვემოთ დაწკაპებით აი ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. ეს იქნება ენერგეტიკული გაცვლა, გამოცვლა, რომელიც აუცილებელია ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატებისთვის და თქვენთვის, რა თქმა უნდა, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის. მინდა გისურვოთ ბედნიერი დღე, წარმატებული დღე, სიყვარულით სავსე დღე და მშვიდობიანი დღე ქონოდეთ და ღვთისმფარველობა ქონოდეთ, ჩემო კარგებო. აქვე შეგახსენებთ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გასვლა, ჩემს ნომერში გახსენებთ 599577343. ვიმეორებ 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. თქვენთვის გაიშლება პერსონალურად ტაროს კარტი და თქვენსავე შეკითხვებზე მიიღებთ უშუალოდ ინფორმაციებს. საუბარი ხშირ შემთხვევაში გრძელდება ერთი საათიც კი. ასეთი მომსახურება არის ფასიანი. ასეთნაირად აგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.